გამარჯობა ბიემრის გუნდი წარმოგიდგენ საქმის კურსს, რომელსაც ბექაბაციკაძე გაუძღვება. Parlamentul ეროვნული ბანკის შესახებ კანონზე პრეზიდენტის ვეტოს დასაძლევად ემზადება, საკითხი დღის წესრიგში უკვე შეტანილია და სავარაუდოდ დღის ბოლოს კენჭისყრაზე დადგება. Უკვე ცნობილია, რომ მართველი გუნდი პრეზიდენტის ვეტოს დაძლევს, მანამდე ეროვნული ბანკის შესახებ კანონში პრეზიდენტის მოტივირებული შენიშვნები საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტმა ჩააგდო. კანონპროექტი, რომელიც ეროვნულ ბანკში პირველი ვიცე-პრეზიდენტის პოსტს ამკვიდრებს, გააკრიტიკა საერთაშორისო სავალუტო ფონდმა. წერილობით განმარტებაში აღნიშნულია, რომ საერთაშორისო სავალუტო ფონდი გაოგნებულია პარლამენტის განცხადებით, რომ ის აპირებს დაძლიოს პრეზიდენტის ვეტო და დაამტკიცოს ის ცვლილებები, რაც ფონდის მოსაზრებით დააზიანებს საქართველოს ეროვნული ბანკის დამოუკიდებლობას და სანდოობას. შეფასებები მიმდინარე პროცესზე BMG-სთან ლაშა ქავთარაძემ გალთენ დაგარტის ეკონომისტმაც გააკეთა. Ფაქტობრივად IMF-ი უშვებს სიგნალს ინვესტორებში, რომ ეს ქვეყანა არის მიმზიდველი, ის ქვეყანა შესაძლოა არ არის მიმზიდველი, მაგრამ შეიძლება გახდეს ზოგიერთი ქვეყანა საერთოდ არ არის მიმზიდველი. Არის შემთხვევები, როდესაც ფაქტობრივად არ საჭიროებს ქვეყანა რაიმე ფინანსურ დახმარებას, მაგრამ სჭირდებათ IMF-ის პროგრამას სწორედ იმ კომპონენტის გამო, რომ ის არის, ასე ვთქვათ, აი ამ სიგნალის გამავრცელებელი და ფაქტობრივად ყველა უყურებს IMF-ის შეფასებას. შესაძლოა ფინანსურად ჩვენ ბუფერები გქონდეს და არ გჭირდებოდეს რაიმე პროგრამა, მაგრამ ეს არის ფაქტობრივად ჩვენი სიგნალი, ჩვენი ქვეყნის პოზიციონირება ინვესტორების მიმართ, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყანა ჯერჯერობით მაინც უცხოური ინვესტიციებზე, საგარეო შემოდინებებზე, აი საგარეო ნაკადებზე არის დამოკიდებული. ქვეყნის შიგნით ფაქტობრივად ის წარმოების დონე, ну, გვაქვს წინსვლები, მაგრამ მაინც დაბალ დონეზე არის და იმპორტ დამოკიდებული ქვეყანა ვართ, ამიტომ ასე ვთქვათ, IMF-ის პროგრამა მნიშვნელოვანი არის და საყურადღებო არის IMF-ის ნებისმიერი განცხადება. Europa საბჭოს ვენეციის კომისიამ დეოლიგარქიზაციის კანონპროექტთან დაკავშირებით დასკვნა გამოაქვეყნა. ორგანიზაციის საბოლოო დასკვნა ქართული ოცნების მიერ მომზადებულ კანონპროექტთან დაკავშირებით ნეგატიურია. ვენეციის კომისია აღნიშნავს, რომ საქართველომ დეოლიგარქიზაციის კანონპროექტი არ უნდა მიიღოს. ორგანიზაცია ყურადღებას ამახვილებს იმაზე, რომ მსგავსი კანონმდებლობა შესაძლოა ხელისუფლების მხრიდან ოპონენტების შეზღუდვისთვის იყოს გამოყენებული. ამასთან ვენეციის კომისია მიიჩნევს, რომ ხელისუფლებასა და საზოგადოებრივ ცხოვრებაზე ოლიგარქების გავლენის შემცირებისთვის საუკეთესო თავად ძლიერი და დამოუკიდებელი ინსტიტუტების ჰქონა. Ამას გარდა ვენეციის კომისიის შეფასებით აღნიშნულია, რომ დეოლიგარქიზაციის კანონპროექტი ვერ განიხილება ოლიგარქიზაციის პრობლემაზე დემოკრატიულ და ეფექტიან პასუხად. Მიუხედავად იმისა, რომ კანონპროექტის განახლებულ ვერსიაში საუბარი არ არის სადამსჯელო შედეგებსა და შეზღუდვების უმეტესი ნაწილის შესახებ, კანონპროექტის პოტენციურად ბოროტი მიზნებით გამოყენება და მისი დებულებების შესაძლო თვითნებური გამოყენება კვლავ შეიძლება ძლიერ საფრთხეს უქმნიდეს კანონის უზენაესობას და პოლიტიკურ პლურალიზმს. ვინაიდან ამ ეტაპზე ვენეციის კომისია არ არის დარწმუნებული, რომ კანონპროექტში შეტანილმა ცვლილებებმა შეიძლება გამოასწოროს ადამიანის უფლებების, დემოკრატიისა და კანონის უზენაესობის შესახებ ევროპის საბჭოს სტანდარტებთან გარდაუვალი შეუთავსებლობა, ვენეციის კომისია ასკვნის, რომ შესწორებული კანონპროექტი არ უნდა იყოს მიღებული, ხოლო სისტემური მიდგომა უნდა გატარდეს. 2024 წლისთვის აირის დაბინძურების პრობლემა რუსთავში სრულად დაძლეული იქნება. ეს განცხადება BMG-სთან რუსთავის მერმა ნინო ლაცაბიძემ გააკეთა. როგორც ლაცაბიძე ამბობს, ქალაქში არსებული საწარმოების უმეტესობას თვითმონიტორინგის სისტემები უკვე დამონტაჟებული აქვს, რომელსაც სამინისტრო აკვირდება. რუსთავის მერმა BMG-სთან სხვა მიმდინარე პრობლემატურ საკითხებზე და მისი გადაჭრის გზებზეც ისაუბრა, რა გეგმა აქვს წელს რუსთავის მერიას მოსახლეობის წყლით მომარაგების საკითხთან დაკავშირებით, ან რა მოცულობის თანხა დაიხარჯება ქალაქში ამორტიზებული ლიფტების რეაბილიტაციაში. Anuka Johadze guirteba, Rustavis mertan chatzerili interviu s detalebit, Anuka mogesalmebi gismit. Pe kamertzebuli liftebis problema, Tbilisis mzgavsat, Rustavshits mnishnolovani gamotsova. Miukhedot imisa, rom kanonit liftebis amkhanagobebi valdebulebi arian, rom liftebis teknikuri inspektireba samtseli tsatshi ertkhel chataron, kanonis axsruleba maints ar khteba, ris gamots es sakitkhi tslebia ert tsreze trialebs. Rustavis meriashi ampoben, rom am kutkhit khalakshi gasul tsel 3 milioni lari daikharja. Ძველი ლიფტები ახლებით ჩანაცვლდა და შესაბამისი პროგრამა შეიქმნა. მისი თქმით, რეაბილიტაციის პროცესში მოსახლეობის თანამონაწილეობა არ არის ისე, როგორც ეს თბილისში დღეს ხდება. ლაცაბიძე აცხადებს, რომ რუსთავში ლიფტების დიდი ნაწილი დღეს უფასოა, რაც მისი საარჩევნო პროგრამის ნაწილი იყო. თუმცა მისი განმარტებით არსებობს გამონაკლისები, სადაც მოსახლეობამ თავად არისურვა ლიფტების შესაბამისი საფასურისგან გათავისუფლება. ლაცაბიძე ამბობს, რომ პროგრამა წელსაც გაგრძელდება და დაახლოებით 100 ლიფტის რეაბილიტაცია მოხდება. Ელს 5 მილიონი ლარის
ხელშეკრულება უკვე გაფორმებული გვაქვს, დაიწყება უახლოეს პერიოდში და უკვე გადაცემული გვაქვს მისამართები იმ ლიფტების, რომელიც არის უკიდურესად დამძიმებული თავისი ინფრასტრუქტურული პრობლემებიდან გამომდინარე. დაახლოებით 50.000 ლარზია საუბარი თითო ლიფტი და თანამონაწილეობაც კი გამორიცხული იყო მოსახლეობის. ჩვენ მივხვდით, რომ მოსახლეობა ფაქტიურად ვერ უზრუნველყოფდა ამ თანხის შეგროვებას, ამიტომ სრულად რუსთავის მერია მაიღო თავზე, ანუ ჩვენ თავზე ავიღეთ ის, რომ სრულად ეს ლიფტების დაფინანსება უზრუნველყოთ. თბილისის მსგავსად წყლის მომარაგების ნაწილში ავარიული გათიშვები რუსთავშიც პრობლემა. ამას აღიარებს ქალაქის მერი და ამბობს, რომ 21 საუკუნეში ქალაქი წყლის უწყვეტი მომარაგების პრობლემა არ უნდა იყოს. მისი თქმით, კერძო კომპანია მიმდინარე წელს 30 მილიონი ლარის ინვესტიციას განახორციელებს არსებული ქსელების რეაბილიტაციაში, თუმცა პროცესი მომდევნო 2 წლის განმავლობაშიც გაგრძელდება. 21 საუკუნეში მე მგონი დროა, რომ ამ გამოწვევას სადღაც წერტილი დაუსვათ და აღარ მიუბრუნდეთ. Ინდანო წინ ახალი გამოწვევები მოდის, ახალი საკითხებზე მუშაობა გვიწევს და მუდმივად ვბრუნდებით წყალთან დაკავშირებით. 30 მილიონი ლარის საინვესტიციო გეგმა წარმოადგინა კომპანიამ და მინდა აღნიშნო, რომ ვითიც დავიწყე, რომ მართლაც მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადავდგით. ვადები არის 22-23 წელი, ანუ 23 წლის ბოლოს მსხვილი ინვესტიცია განხორციელდება, რაც უპრეცედენტოა ჩვენი ქალაქისთვის და ასევე უნდა აღნიშნოთ, რომ 24-25 კომპანიამ უნდა გააგრძელოს აუცილებლად იმ პროექტების განხორციელება, რომელიც სწორედ ამ გამოწვევას ერთხელ და სამუდამოდ დაგვაძლევინებს. Და ბოლოს, იქამდე სანამ აყურებელი რუსთავის მერთან სრულ ინტერვიუს ნახავს, მანამდე კიდევ ერთ საკითხზე მოგიყვებით. რუსთავისთვის მნიშვნელოვან გამოწვევებს შორის ჰაერის დაბინძურება და ის ქარხნები, რომლებიც წლების განმავლობაში გამონაბოლ ქვით ქალაქს აბინძურებდნენ. როგორც რუსთავის მერი ამბობს, ამ კუთხით პრობლემები დიდწილად არსებულ კანონმდებლობაში შესულმა ცვლილებებმა მოაგვარა. მისი თქმით, პრობლემები კი მაინც არსებობს, მაგრამ ნინო ლაცაბიძეს ჯერა, რომ ქალაქი ამ გამოწვევას 2024 წლისთვის სრულად დაძლევს. 20-21 წლებში გარემოს დაცვის შესახებ კანონის გამკაცრება უზრუნველყო ის, რომ დღეს რუსთავის ქარხნების უმეტესობას აქვს უკვე თვითმონიტორინგის სისტემა დამონტაჟებული, ფილტრაციის სისტემები უკვე ინტეგრირებულია მათი პროგრამა სამინისტროს პროგრამასთან და 24 საათიან რეჟიმში ხდება მონიტორინგი. თქვენ ძალიან ძნელად ნახავთ გამონაბოლქს, თუმცა ესეთები ჯერ კიდევ არის და მე პირადად ხშირად დავდივარ საწარმოებში. Წამოვიდა ტენდენცია ინოვაციური საწარმოების, ისეთ საწარმოების, რომელიც ეკოლოგიაზე განსაკუთრებით ზრუნავენ. Და მე დარწმუნებული ვარ, რომ 23-24 წელი ეს იქნება საბოლოოდ დასასრული იმ ეკოლოგიური პრობლემების, რომელიც ქალაქში გვაქვს. რუსთავის მერთან საკმაოდ ვრცელი ინტერვიუ ჩავწერე და შევეცადეთ მოგვეცა ყველა ის საკითხი, რაც რუსთავის მაცხოვრებლების ყოველდღიურობაში გამოწვევს ქმნის. რა გეგმა აქვს ადგილობრივ მთავრობას, მაგალითად მუნიციპალურ ტრანსპორტთან მიმართებით, როგორია რუსთავის მერის ხედვა რუსთავის თბილისის დაპაუზებული ავტომაგისტრალის პროექტზე და როგორ მუშაობს რუსთავის საკრებულო, სადაც უმრავლესობაში ოპოზიცია წარმოდგენილი. ამ და სხვა საინტერესო თემებზე ნინო ლაცაბიძის პასუხებს BMG TV-ს ეთერში ჩვენს მომდევნო გამოშვებაში მოისმენთ. Მადლობა, ეს ანუკა ჯოხაძე იყო. მასთან ერთად ვასრულებთ საქმის კურსის გამოშვებასაც. Მადლობა თქვენ ყურადღებისთვის. Პროექტი